Ჩავალი არჩეულს ვერცნობს მეტი ჟურნალისტებს, რომლებიც სულ საკანონმდებლო სივრცეში მუშაობენ, ზოგიერთი პარლამენტარი საერთოდ არ უნახავთ. რა თქმა უნდა, ეს ყველას არ ეხება. უცნაურია ისიც, თუ რატომ თანხმდებიან აქტიური კანონმდებლები გამწთენი კოლეგების ნაცვლად საქმის კეთებას. ის ვინ ისინი ჩვენ ავირჩიეთ, ხელფასად ჩვენ ვუხდით და დამეწმულეთ არც ისე ცოტას. ცოტა ხნის წინ გაჩნდა მცირე იმედი, რომ უხერხულ ვითარებას ახალი რეგლამენტი გამოასწორებს და შატალოს მოყვარულ დეპუტატებს ხშირად ვიხილავთ სხდომათა დარბაზში. თუმცა ეს მაინც ოპტიმისტური პროგნოზია. რეალურად კი მართლაც საინტერესოა, მოარჯულებს თუ არა ახალი სანქციები იმ კანონმდებლებს, რომელთათვისაც დეპუტატის სტატუსი პირადი კეთილდღეობისთვის უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის ფინანსური სარგებელი, რომელიც შეიძლება მან პარლამენტიდან მიიღოს. მარია მოშხნელი და ბორის ფოცხიშვილის რეპორტაჟი ნახოთ. მეწყვილე მოწვევის პარლამენტი არის, ну, რაც კი მე მახსოვს და რაც კი გამიგია, ყველა დანარჩენ წინა მოწვევის პარლამენტთან შედარებით ყველაზე სუსტი. თავისი შემადგენლობით და ზოგადად პოლიტიკური პროცესი აქ არის მომკვდარი. საკანონმდებლო საქმიანობისადმი ასეთ დამოკიდებულებას პლენარულ სესიებზე დეპუტატის დასწრების სტატისტიკა მოწმობს. 2016 წლიდან 2018 წლის ბოლომდე მეცხრე მოწვევის პარლამენტმა 114 სხდომა ჩაატარა. ნიკა მელია 104-ზე არისო. მეტად წყალობს 2019 წლის საგაზაფხულო სესიას. სამი სხდომიდან სამივეს დაესწრო. ხან სამეზობლოში აქტიურობს, ხანაც ემოციებისგან განტვირთვას ფურცლების დანაკუწებით ცდილობს. მე ხშირად ვცდილობ, რომ ჩემი დრო მოვახმარო, რა თქმა უნდა, არა პარლამენტში ფუჭად ხარჯვას, არამედ ველზე მუშაობა სხვადასხვა მიმართულებით და მე მგონია ამას ძალიან ბევრი ხედავს. მელიას მუშტიკრივი 2018 წლის დასაწყისში ბორჯომის საკრებულოში ვნახეთ. წლის ბოლოს პოლიტიკური ტატამი კახეთში. ბრძოლა წესების გარეშე კი ქუთაისის პარლამენტში. კარს მიღმა იმ დღეს იძულებით დარჩა საკანონმდებლო ორგანოში ისედაც 10-ჯერ მისული დეპუტატი. კობალყოფიას ადარის აქტიური, რომელ ველზე? კობალყოფიას ძალიან აქტიურია. აქტიური გამცდენი და ორი წლის განმავლობაში საკანონმდებლო ორგანოს ყველაზე იშვიათი სტუმარი დეპუტატი კობა ნაყოფია. 114 სხდომიდან 113 გააცდინა. დიდი ხნის შემდეგ დარბაზში წელს საგაზაფხულო სესიის მხოლოდ პირველ სხდომაზე გამოჩნდა. ნაყოფიას შემდეგ საპატიო მეორე ადგილზე აზერ სულეიმანოვია 106 გაცდენით. დეპუტატმა დაპირებულ ინტერვიუს ტელეფონის გათიშვით უპასუხა. მანამდე კი გვარწმუნებდა, რომ სხდომათა დარბაზის ნაცვლად საკუთარ ოთახში იყო. კაბინეტში, რომელიც რემონტის გამო გაუქმებულია და სულეიმანოვმა დიდი ალბათობით არც იცის. სტატისტიკა აჩვენებს, რომ ნაციონალური მოძრაობის 6-კაციანი ფრაქციიდან 4 დეპუტატის სხდომებზე იშვიათად ან საერთოდ არ დადის. 114 სხდომიდან მხოლოდ 26 დაესწრო თინათინ ბოკუჩავა. თუმცა საკანონმდებლო ორგანოში მისი გამოჩენაც ტრადიციულად ჩხუბით სრულდება და აცოცხლებს მისი გუნდის შეფასებით ჩამკვდარ პოლიტიკურ პროცესებს. პარლამენტში მსგავსი აქტიურობით არ გამოირჩევა ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი რამაზ ნიკოლეიშვილი. 104 გამოტოვებული სხდომით და 98 საპატიო მიზეზით ის გაცდენების პირველ სამეულშია. მის მსგავსად თითქმის ყველა პასიურ კანონმდებელს გაცდენა საპატიო მიზეზად აქვს გაფორმებული. საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის თავმჯდომარე ადასტურებს, რომ სწორედ ეს გახდა რეგლამენტის გამგაცრების მიზეზი. სისტემატურად ზოგიერთი პარლამენტის წევრის მხრიდან მოდიოდა ინფორმაცია, რომ ისინი ვერ ესწრებოდნენ პლენარულ სტუმრებს ოჯახური მდგომარეობის გამო, ეს მათ ეთვლებოდა საპატიო მიზეზად და შესაბამისად არც რაიმე რეაგირება ხდებოდა. პარლამენტის ახალი რეგლამენტით, თუ ერთი კალენდარული თვის განმავლობაში პარლამენტის წევრი არასაპატიო მიზეზით ერთზე მეტ პლენარულ სხდომას გააცდენს, ყველა შემდეგი გაცდენილი სხდომისთვის ხელფასის 10% დაეკვითება. თუ რეგისტრაციის შედეგების შემოწმებისას აღმოჩნდება, რომ დეპუტატის სხდომათა დარბაზში არ იმყოფებოდა, მაგრამ მისი სახელით რეგისტრაცია მაინც გაიარეს ან კენჭის ყრაში მონაწილეობა მიიღეს, ხელფასიდან 20% ჩამოეჭრება. ყოველი სესიის ბოლოს გამცდენი პარლამენტარების სიის შედგენა მანდატური სამსახურის მოვალეობა. საპროცედურო კომიტეტი ამ სიას პარლამენტის ვებგვერდზე განათავსებს.
უკვე ახალი რეგლამენტის შესაბამისად იმ შემთხვევაში, როდესაც პარლამენტის წევრი სისტემატურად აცდენს პენალურ ცდომებს, ეს შეიძლება მას ძალიან ძვირად დაუჯდეს, ერთზოთ შეიძლება მას შეუწყდეს უფლებამოსილებას, სადებუტატო უფლებამოსილება. სიაში დიდი ალბათობით ევროპული საქართველოს წევრებიც მოხვდებიან წინა წლების გამცდენთა რეიტინგებში მოწინავე პოზიციების გათვალისწინებით. მაგალითად, ზაზა კედელაშვილი იმდენად იშვიათად და მცირე დროით არის ხდომათა დარბაში, რომ რეგისტრაციის პულტთან მისვლამდე დიდი ხნის უნახავი კოლეგების საფუძვლიანად მოკითხვა უწევს. მის სპორტულ მიღწევებს რიცხვებში ახლა გაცნელილის ხდომების რაოდენობა აჭარბებს 99 არა 114-დან. ქენი მთავარი დანიშნულება როგორ ფიქრობთ პარლამენტში რა არის? ჩვენი მთავარი დანიშნულება, რა თქმა უნდა, არის ჩვენი მოსახლეობის ინტერესები, მაგრამ ჩვენი მიზანი არის, რომ ეს ხელისუფლება რაც შეიძლება მალე შეიცვალოს და ამას პარლამენტის ტრიბუნიდან შევძლებ მე თუ ჩემამორჩეულთან მუშაობისთვის, ეს უკვე ჩემი საქმეა. გიორგი ღვინიაშვილის პირადი საქმე ციფრებში 114-ის ხდომიდან 18 დასწრებას და ტრიბუნამდე ორჯერ მიტანილ ხალხის ხმას უდრის შეუსრულებელ მთავარ მიზანთან ერთად. საკანონმდებლო ორგანოში რა ფორმით ემსახურებით, როცა არ დადიხართ თქვენ სამორჩეულს? არა, როცა დავდივარ მე ხანდახან მიწევს გასცენა, მაგრამ დიდად დავდივარ. ვერ გავიგე, ანუ თქვენ პარლამენტში ნამდვილად არ გამოვირჩეოდი პლენარულ ხდომებზე შირ დასწრებით გარკვეული ობიექტური მიზეზების გამო. ობიექტურ მიზეზებში ორ კომიტეტში მუშაობა და პარლამენტს გარეთ აკადემიური და კვლევითი საქმიანობა შედის. ჯამში დეპუტატ გიორგი ტუღუშის მოსწრება ორ წელიწადში 20 პლენარული ხდომაა. მე ვფიქრობ, რომ პარლამენტის თბილისში გადმოტანა გამიადვილებს, რომ ხდომებზეც უფრო ხშირად ვიყო. როგორც საპრეზიდენტო კანდიდატს ჰქონდა ძალიან ინტენსიური და დაძაბული კამპანია, რამდენჯერმე ვიყავი საქართველოს ყველა რაიონში, ყველა ქალაქში, ყველა კუთხეში ჩასული და ბუნებრივია, რომ ამან სერიოზული გავლენა იქონია ჩემს შესაძლებლობაზე დავსწრებოდი პარლამენტს. 94 გაცდენილი პლენარული ხდომა 47-დან. 2018 წლის საპრეზიდენტო კამპანიამ უმცირესობის ლიდერი, ოთხგზის პარლამენტარი და პარლამენტის ყოფილი სპიკერი დავით ბაქრაძე შარშან გამცდენების ათეულში მოახვედრა. ეს მეშვიდე მოწვევის პარლამენტია. პარლამენტში კი ნაციონალური მოძრაობა საკონსტიტუციო უმრავლესობით. იმდროინდელმა მთავარმა კანონმდებელმა დავით ბაქრაძემ უმრავლესობის 118 დეპუტატთან ერთად არაერთი საკონსტიტუციო ცვლილება და კიდევ უფრო მეტი ორგანული კანონი მიიღო. ზოგიერთი დაუჯერებლად მოკლე დროში. თუმცა პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარისთვის კანონმდებელი არა მიღებული კანონების რაოდენობით, არამედ მოსახლეობასთან კომუნიკაციის სიხშირით ფასდება. დეპუტატის ეფექტურობა იზომება არა იმით, კაბინეტში რამდენად ხშირად ზის, არამედ იმით, კაბინეტიდან რამდენად ხშირად გადის და ხალხს რამდენად ეკონტაქტება. ამიტომ შეფასება, რომ დეპუტატი უნდა შეფასდეს ღილაკზე თითის მიჭერის რაოდენობით, მე მიმაჩნია, რომ ეს არ არის დეპუტატის მუშაობის შეფასება. რითი ფასდება დეპუტატი? დასწრებით, ინიცირებული კანონებით თუ ტრიბუნიდან ხალხის ხმის გაჟღერებით? ციფრები აჩვენებს, რომ 2018 წელს 150 პარლამენტარიდან 20% სიტყვით საერთოდ არ გამოსულა. ასეთი ქართული ოცნების 25, ნაციონალური მოძრაობის 6-კაციანი ფრაქციის 4 და ფრაქცია პატრიოტების 1 დეპუტატია. ამ 30 პარლამენტარიდან არც ერთია 2018 წელს რეგისტრირებული კანონპროექტის ავტორი. თუმცა ასეთი უხმო და უინიციატივო 12 დეპუტატის მიულინებებისთვის 59,787 ლარი დაიხარჯა.